თავი მეორე. იმ დღეებში გამოქვეყნდა კეისარ ავგუსტუსის განკარგულება. აღეწერათ მთელი მსოფლიოს მოსახლეობა. ეს იყო პირველი აღწერა სირიაში კვირინოსის მმართველობის დროს. და ყველა მიდიოდა ჩასაწერად თითოეული თავის ქალაქში. იოსები წავიდა გალილეიდან, ნაზარეთის ქალაქიდან იუდეაში, დავითის ქალაქში, რომელსაც ბეთლემი ეწოდება, რადგან დავითის სახლისა და ტომისა იყო იგი. რათა ჩაწერილიყო მარიამთან, თავის დანიშნულთან ერთად, რომელიც ორსულად იყო. მათი იქ ყოფნისას დაუდგა მარიამს მშობიარობის დღეები. დაშვა ძე, თავისი პირმშო, შეახვია და მიაწვინა ბაგაში, რადგან ადგილი არ იყო მათვის სასტუმროში. მწყემსები იყვნენ მინდვრად იმ ხარეში, ღამით თავიანთ სამწყსოს დარაჯობდნენ. და უფლის ანგელოზი წარუდგა მათ. უფლის დიდება გამოუბწყინდათ და დიდი შიშით შეშინდნენ. უთხრა მათ ანგელოზმა. ნუ გეშინიათ, დიდ სიხარულს გახარებთ, რომელიც მთელი ხალხისთვის იქნება. ვინაიდან მაცხოვარი, რომელიც არის ქრისტე უფალი, იშვა თქვენთვის დღეს დავითის ქალაქში. ეს იქნება ნიშანი თქვენთვის. იპოვით ყრმას შეხვეულს ბაგაში მწოლარეს და უეცრად დიდძალი ციური ლაშქარი გაჩნდა ანგელოსთან ერთად. ღმერთს აქებდნენ და ამბობდნენ. დიდება მაღალთა შინა ღმერთს და მშვიდობა დედამიწაზე ღმერთისათვის სათნო ადამიანებს. ანგელოზები ზეცად რომ ამაღლდნენ, უთხრეს მწყემსებმა ერთმანეთს. წავიდეთ ბეთლემში და ვნახოთ რაც მოხდა, როგორც გვაუწყა უფალმა. სასწრაფოდ მივიდნენ და ნახეს მარიამი, იოსები და ბაგაში მწოლარე ყრმა. ნახვისთანავე აუწყეს იმ სიტყვაზე, რომელიც ეთქვათ მათ ამ ყრმაზე. ვინც ისმენდა, ყველას უკვირდა მწყემსების ნაამბობი. მარიამმა კი ყოველი სიტყვა ჩაიმარხა და ფიქრობდა მათზე თავის გულში. გაბრუნდნენ მწყემსები და ადიდებდნენ და აქებდნენ ღმერთს, ყოველივე იმის გამო, რაც ეს მათ დაიხილეს, როგორც ეთქვათ მათ. რვა დღე რომ შესრულდა, რათა წინა დაეცვითათ მისთვის, დაარქვეს სახელად იესო. ანგელოზის მიერ მუცელში ჩასახვამდე დარქმეული სახელი. ხოლო მათი განწმედის დღეები რომ გასრულდა, მოსეს რჯულის მიხედვით, იერუსალიმში წაიყვანეს უფლის წინაშე წარსადგენად. როგორც წერია უფლის რჯულში. ყოველ მამროვანს, რომელმაც განაპოს საშო, უფლის წმიდა ეწოდოს. და შესწირონ მსხვერპლი, ორი გვრიტი ან ორი ხუნდი, როგორც უფლის რჯულშია დათქვამი. და აჰა, იყო იერუსალიმში კაცი, სახელად სიმონი, კაცი მართალი და ღმერთის მოშიში, რომელიც ისრაელის ნუგეშისცემას მოელოდა. სული წმიდა იყო მასზე. სული წმიდისგან ჰქონდა ნაუწყები, რომ უფლის ცხებულის ხილვამდე არ იხილავდა სიკვდილს. სული თაღძრული მივიდა ტაძარში და როცა შეყავდათ მშობლებს ყრმა იესო, რათა მას რჯულის წესისამებრ მოქცეოდნენ, მანაც აიყვანა ყრმა ხელში, ადიდა ღმერთი და თქვა: ახლა გაუშვი მონაშენი ბატონო, შენი სიტყვისამებრ, შვიდობით. რადგან იხილეს ჩემმა თვალებმა ხსნა შენ მიერი, რომელიც შენ განამზადე ყოველი ხალხის წინაშე, სინათლე წარმართათვის გასანათებლად და შენი ხალხის, ისრაელის სადიდებლად. იოსები და მისი დედა კი გაოცებულნი იყვნენ მასზე ნათქვამით. აკურთხა ისინი სიმონმა და უთხრა მარიამს, მის დედას: აჰა, დადგენილია იგი მრავალთა დასამხობად და აღსადგენად ისრაელში და სადავო ნიშნად, და თვით შენ სულშიც გაივლის მახვილი, რათა გამჟღავნდეს მრავალთა გულის ზრახვანი. იქვე იყო ანა წინასწარმეტყველი, ფენუელის ასული, აშერის ტომიდან, ღრმად მოხოცებული, ქალწულობის შემდეგ ქმართან 7 წელიწადს ნაცხოვრები. 84 წელს მიტანებული ქვრივი იყო იგი, ტაძარს არ შორდებოდა, მარხვითა და ვედრებით ემსახურებოდა დღე და ღამე. ისიც იმავე ჟამს იყო მისული, ადიდებდა ღმერთს და ყრმაზე ელაპარაკებოდა ყველას, ვინც კი გამოსყიდვას მოელოდა იერუსალიმში. ყოველი ვერჯულის თანახმად აღასრულეს და დაბრუნდნენ გალილეაში, თავიანთ ქალაქ ნაზარეთში.
ღრმა კი იზრდებოდა და სულით მტკიცდებოდა. სიბრძნით ივსებოდა და ღმერთის მადლი იყო მასზე. მისი მშობლები ყოველ წელს ადიოდნენ პასეკის დღესასწაულზე იერუსალიმში. 12 წლის რომ გახდა, ისინი ჩვეულების ამებრ დღესასწაულზე ავიდნენ იერუსალიმში. დღესასწაულის დამთავრების შემდეგ უკან რომ ბრუნდებოდნენ, ყრმა იესო იერუსალიმში დარჩა. იოსებმა და დედამისმა კი ეს არ იცოდნენ. ეგონათ მგზავრთა შორის არისო. ერთი დღის გზა რომ გაიარეს, მაშინღა დაუწყეს ძებნა ნათესავებსა და ნაცნობებს შორის. რომ ვერ იპოვეს, გაბრუნდნენ იერუსალიმში და ეძებდნენ მას. სამი დღის შემდეგ იპოვეს ტაძარში, მოძღვართა შორის მჯდარი. უსმენდა და ეკითხებოდა მათ. მსმენელთაგან ყველა საოცებდა მისი გონიერება და სიტყვა პასუხი. რომ დაინახეს, გაოცდნენ. უთხრა დედამისმა, ასე რად მოგვექეცი შვილო? აჰა, მამა შენი და მე შეწუხებულნი დაგეძებდით. უთხრა მათ, რატომ მეძებდით? ნუ თუ არ იცით, რომ რაც მამა ჩემისაა, იმაში უნდა ვიყო. მაგრამ მათ ვერ გაიგეს მისი ნათქვამი. გაჰყვა მათ და ნაზარეთში დაბრუნდა. ყველაფერში ემორჩილებოდა მათ. დედამისმა კი გულში ჩაიმარხა ყოველივე ეს. ხოლო იესოს ემატებოდა სიბრძნე და ტანი და მადლი ღმერთისა და კაცთა წინაშე.